13 საათი 53 წუთი შესრულდა ძვირფასო ტელემაყურებლობა შუადღე მშვიდობისა მოგესალმებით კიდევ ერთხელ გრძელდება გადაცემა შუადღე ქუთაისში, თუმცა ვიდრე დასრულდება დაგიბრუნდით კვლავაც და კვლავაც სტუმართან ერთად, მინდა გაგაცნოთ ეს არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელმაც დაძაბული განრიგის, თხის განრიგზე მოგზაურობარი მიუხედავად გამონახად რომ დაგვდო პატივი გვეწვია სტუდიაში და ძალიან კარგი სერვისების შესახებ ისაუბრებს, მოკლედ მინდა გაგაცნოთ სტუმარი, რამე თუ არ დავკარგოთ დრო, გადაცემა ძალიან მალე დასრულდება, ბატონი გელა სიორდია იურიდიული დახმარების სამსახურის ქუთაისის ბიუროს უფროსი. მოგესალმები ბატონო გელა. შუადღე მშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ, რომ მობრძანდით და ძალიან მნიშვნელოვანი თემების შესახებ ვისაუბრებთ. მოგესალმებით, მადლობას გიხდით, რომ მომიწვიეთ და მაქვს საშუალება რომ წავსგეთ თქვენი მაყურებლის წინაშე. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებულ ეთერს გისურვებთ, როგორც თქვენ ასევე ჩემს თავს, ვახსენა იურიდიული დახმარების სამსახური. ალბათ მიხვდა ჩემი ძვირფასი ტელემაყურებლები თუ რა არის ამ შემთხვევაში დომინანტი თემა, მაგრამ უშუალოდ გითხარით, რამდენი ხანია რაც არსებობს იურიდიული დახმარების ცენტრი და თქვენი ჩართულობის შესახებ. დიახ. მოგახსენებთ, იურიდიული დახმარების სამსახური ქუთაისში არსებობს 2007 წლიდან. საერთოდ ამ სამსახურის შექმნაზე საუბარი დაიწყო 2004 წელს, 2005 წელს უკვე ორი პილოტური ბიურო ამოქმედა, ხოლო 2007 წელს პარლამენტმა მიიღო იურიდიული დახმარების შესახებ კანონი და ამის შემდეგ უკვე სავალდებულო გახდა, რომ უფასო იურიდიული დახმარება ხელმისაწვდომი ყოფილიყო მთელ საქართველოს ტერიტორიაზე საქართველოს იურისდიქციას დაქვემდებარებული პირებისათვის. სამისად 2007 წელი არის სწორედ ეს ათვლის წერტილი, სადაც ოფიციალურად დაიწყო ამ სამსახურმა საქმიანობა, უკვე 10 წელზე მეტია, თითქმის 11 წელი არის, რაც ქუთაისში და საქართველოს სხვა რეგიონებშიც ფუნქციონირებს იურიდიული დახმარების სამსახურის ბიუროები. დღესდღეობით გვაქვს სულ 13 ოფისი, საიდანაც 19 ოფისი, საიდანაც 12 არის იურიდიული დახმარების ბიურო, ხოლო 7 არის საკონსულტაციო ცენტრი. იმერეთში 2 ოფისით ვართ წარმოდგენილი, ვინაიდან დიდი რეგიონია, გვაქვს ზესტაფონის იურიდიული დახმარების ბიურო და ქუთაისის იურიდიული დახმარების ბიურო. ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სრული სერვისი აქვს ადამიანებს. მოდით დავიწყოთ 2017 წელი შევაჯამოთ, რა იყო პრიორიტეტული საკითხები, რაზეც მოგიწიათ მუშაობა, როგორ შეაფასებთ, რამდენად წარმატებულად გაართვით თავი და რადგან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ადამიანებისთვის, როგორც აღნიშნეთ, ეს არის აბსოლუტურად უანგარო და უფასო სერვისი. დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამაზე გამომახვილება აუცილებლად ყურადღებას, რომ ის სერვისი, რომელსაც იურიდიული დახმარების სამსახური სთავაზობს, ყველა სერვისი არის მოსახლეობისათვის უფასო და მათ ამაში არანაირი ანაზღაურების გადახდა არ უწევთ პირდაპირ ცხადია. ისინი ამაში არაფერს არ იხდიან. რაც შეეხება 2017 წელს, მინდა თქვენი ყურადღება გამომახვილო, სტატისტიკურ მონაცემებზე ვიტყვი მოკლედ, დაახლოებით 1500 საქმე იქნება ჩვენი ადვოკატების მიერ დაწარმოები 2017 წლის განმავლობაში, საიდანაც 700 საქმე იყო სისხლის სამართლის საქმე, 300 სამოქალაქო, კონსულტაციები მაგალითად მჟავრდებულებთან, რომლებიც საჯელახსოვრების დაწესებულებაში იმყოფებიან, ესეთი საქმე იყო 300, ასევე ჩვენი სამსახური იცავს იმ პირებს, რომლებიც არანებაყოფლობითი ფსიქიატრული დახმარების მიზნით არიან მოთავსებულები საბამის დაწესებულებაში და ესეთი საქმე 2017 წლის განმავლობაში იყო დაახლოებით 200 ესეთ პაციენტს გაიწია ჩვენი მხრიდან მომსახურება. გარდა უშუალოდ სადვოკატო მომსახურებისა, ჩვენ ასევე თავაზობთ ადამიანებს უფასო იურიდიულ კონსულტაციას. ამ კონსულტაციით 2017 წლის განმავლობაში დაახლოებით 1300 ადამიანმა ისარგებლა, საიდანაც დაახლოებით 500 იყო მამაკაცი, ხოლო 800 იყო ქალი. ასევე 200-მდე სამართლებრივი დოკუმენტი იქნა შედგენილი ჩვენი კონსულტანტების მიერ და მოქალაქეებს ისინი ჩვენ ამ გზით შევეცადეთ, რომ დავხმარებოდით მათ წინაშე მდგარი სამართლებრივი და იურიდიული პრობლემების გადაჭრაში. ასევე იურიდიული დახმარების სამსახურის ქუთაისის ბიურო იყო ერთ-ერთი პირველი დასავლეთ საქართველოში პირველ ნაფიც-აჯილთა მონაწილეობით წარმართულ საქმეში, სადაც ჩვენი ბიუროს ადვოკატებმა მიიღეს მონაწილეობა, ასევე 2017 წელსაც გაიმართა ჩვენი ადვოკატების მონაწილეობით ნაფიც-აჯილთა მონაწილეობით სასამართლო პროცესები და პერიოდულად ვცდილობთ ჩვენ რომ ადამიანებს დავეხმაროთ მათი დარღვეული უფლებების აღდგენაში და იმ საკითხების და იმ პრობლემების გადაჭრაში, რომელსაც ისინი მათი სამართლებრივი პრობლემის წარმოშობისას აწყდებიან. ბატონო გელა, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის, როგორც ქუთაისის ბიუროს უფროსისთვის, ან იქ დასაქმებული ადამიანებისთვის, რომლებიც ჩვენთვის იღწვიან ის სანდოობა, რასაც ადამიანები თქვენ მიმართ გამოხატავენ? ძალიან კარგი საკითხი შეეხეთ, იმიტომ რომ
ცხადია ეს კითხვისიშლები არსებობდა, ახლაც არსებობს და ალბათ ცოტა ხანს კიდევ იარსებებს ეს შეკითხვები, რამდენად შეიძლება ბოლომდე ენდოს ადამიანი იმ ადვოკატს, რომელიც სახელმწიფოს მიერ არის ბრწყალებს შეიძლება ახსენოთ ეს სახელმწიფოს მიერ, მაგრამ სახელმწიფოს მაინც სახელმწიფო უხდის ხელფას ამ ადვოკატს. სწორედ ამიტომაც ძალიან შევეცდები რაც შეიძლება მოკლედ მოვყვე სამსახურის ინსტიტუციური განვითარების შესახებ. როცა სამსახური 2007 წელს შეიქმნა, ამ პერიოდისათვის ჩვენ ვიყავით იუსტიციის სამინისტროს ერთ-ერთი საჯარო სამართლის იურიდიული პირი. შემდგომ მთავრობის სტრუქტურა შეიცვალა 2009 წელს და პროკურატურა შეუერთდა იუსტიციას, იურიდიული დახმარების სამსახური გამოიყო იუსტიციის სამინისტრო და შეიქმნა ახალი სამინისტრო საჯარო ასულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტრო. აქაც გარკვეულწილად კითხვის ნიშნები ჩნდებოდა, რომ ესეთი უწყების ქვეშ ყოფნა ხო არ უქმნის საფრთხეს ადვოკატის დამოუკიდებლობას და ადვოკატი ხო არ იქნება შეზღუდული მისი დამქირავებლის მიმართ რაღაც ანგარიშის გაწევით ან მსგავსი რამით. სწორედ ამიტომაც 2013 წელს უკვე დაიწყო მუშაობა, რომ იურიდიული დახმარების სამსახური გამختارიყო ინსტიტუციურად დამოუკიდებელი სამსახური ინსტიტუცია და შევიდა კიდევ ცვლილებები იურიდიული დახმარების სახებ კანონში და იურიდიული დახმარების სამსახური გამოიყო საჯარო ასულებისა და პრობაციის სამინისტროს და ცალკე საჯარო სამართლის იურიდიული პირის სახით ჩამოყალიბდა, რომელიც მხოლოდ საქართველოს პარლამენტის წინაშე არის ანგარიშვალდებული და მასზე ზემდგომი სამინისტრო ან უწყება, რომელიც ზედამხედველობს ამ სამსახურს, ესეთი უწყება დღესდღეობით არ აყავს. ასევე ადვოკატის თვითონ დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით მინდა გავუსვა ერთგარემოებას ხაზი, რომ მოგეხსენებათ ზოგადად როცა ვიწყებთ ჩვენ მუშაობას რომელიმე უწყებაში, იქნება ეს კერძო თუ საჯარო უწყება, ხელმძღვანელი ან მფლობელი ამ კომპანიის დებს ჩვენთან შრომით ხელშეკრულებას. ჩვენ შემთხვევაშიც ესე არის და განთავისუფლების შემთხვევაში სხვა უწყებებში სწორედ ეს ხელმძღვანელობით უფლებამოსილების მატარებელი პირი წყვეტ ჩვენთან ხელშეკრულებას. იურიდიული დახმარების სამსახურში ეს სწორედ ადვოკატის დამოუკიდებლობის გარანტირების მიზნით ცოტა სხვაგვარად არის დარეგულირებული, ანუ სამსახურის დირექტორს არ გააჩნია დამოუკიდებლად უფლებამოსილება იმისა, რომ ადვოკატს შეუწყდოს შრომითი ხელშეკრულება. ამისთვის მას სჭირდება იურიდიული დახმარების სამსახურის საბჭოს თანხმობა. საბჭო არის ესეთი კოლეგიური ორგანო, რომელიც დღეების მდგომარეობით 9 წევრისაგან შედგება. იქ არიან სხვადასხვა უწყების წარმომადგენლები, როგორც კერძო, ასევე საჯარო უწყების წარმომადგენლები, თუმცა საჯარო უწყების წარმომადგენლები იქ უმცირესობაში არიან და უმრავლესობა არის კერძო სტრუქტურების და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მთავარია სწორედ ადვოკატების, ანუ ჩვენი პროფესიის წარმომადგენლები არიან. 3 წევრს ადვოკატთა ასოციაცია ნიშნავს ამ კაციან საბჭოში, ერთ წევრს თვითონ იურიდიული დახმარების სამსახურის ადვოკატები ირჩევენ და მეოთხე წევრი აქედან ფორმირდება. 3 წევრს წარმოადგენს სახალხო დამცველი, საიდანაც ერთი უშუალოდ მისი აპარატის თანამშრომელია, ხოლო ერთი აირჩევა სამეცნიერო წრეებიდან და ერთი ადამიანის მიერ დამცველი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი უნდა იყოს, ერთი წარმომადგენელი არის იუსტიციის სამინისტროს თანამშრომელი და ერთი არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრთაგან დაკომპლექტებული. ასე რომ ეს 9 ადამიანი ნამდვილად ალბათ დამეთანხმებით, რომ სხვადასხვა პოზიციაზე მუშაობს, სხვადასხვა ხედვა აქვს და თუ მართლა რეალური და არგუმენტირებული საფუძველი არ იქნება ადვოკატთან ხელშეკრულების შეწყვეტისას, ცხადია, რომ ისინი ესეთ გადაწყვეტილებას არ მიიღებენ და არ გაიზიარებენ თუ დირექტორს ოდესმე თავში მოუაზრად, რომ ადვოკატი განათავისუფლოს იმის გამო, რომ მან ბავშვად კარგად დაიცვა ბრალდებულის ინტერესი ან რომელიმე კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეში ის დაუპირისპირდა, ეს ადვოკატი დაუპირისპირდა სახელმწიფოს ინტერესს. ანუ ადამიანებს შიში არ უნდა კონდეს, პირიქით უნდა მოგმართონ ყოველთვის დახმარებისთვის. დიახ, კი, ეს ჩვენ არაერთი ესეთი შემთხვევები გვაქვს, როდესაც ადამიანებმა სწორედ იურიდიული დახმარების სამსახურისათვის მომართვით იპოვეს გამოსავალი. ჩვენ წლის ბოლოს 2017 წლის ბოლოს გამოავლინეთ ჩვენი 151,000 ბენეფიციარი მთლიანად სამსახურის და ეს იყო ადამიანი, რომელიც არის აფხაზეთიდან დევნილი, ის მთელი დევნილობის განმავლობაში ცხოვრობდა დაქირავების სახლში, დაქირავებაში და სწორედ ჩვენი იურისტების და ადვოკატების დახმარებით ამ ადამიანმა შეძლო ის, რომ დევნილთა სამინისტრომ მას ჩაურიცხა კომპენსაცია, ქულები არ იყო საცხოვრებელი მიიღო, თუმცა მიიღო კომპენსაცია 21,000 ლარის ოდენობით და მას შეძლო, რომ საცხოვრებელი სახლი შეეძინა და დღეს თავისი ჭერი აქვს და ეს არის ერთი შემთხვევა. ასეთები ძალიან ბევრი არიან, იგივე თუნდაც სისხლის სამართლის საქმეებზე გაუმართლებელი განაჩენების მთელ ქვეყანაში დამდგარი გაუმართლებელი განაჩენების
დაახლოებით 30-35% ყოველწლიურად მოდის იურიდიული დახმარების სამსახურის ადვოკატებზე, როდესაც ამ სამსახურში სულ დაახლოებით 100 ადვოკატი მუშაობს, ხოლო ზოგადად ქვეყანაში დაახლოებით 4500 ადვოკატი არის დამორჩილებული, ესეც საკმაოდ დიდი ციფრი არის და მაჩვენებელი გამომართლებელი განაჩენების. ბატონო გელა, დაიწყო 2018 წელი. მოდით გითხარით, როგორ დაიწყო, რა საკითხები არის პრიორიტეტული, გამოკვეთილი და რაზე გიწევთ ხშირად მუშაობა? ხო, ჩვენთვის ყოველი ახალი წელი და მომდევნო წელი არის გარკვეულწილად გამოწვევა, იმიტომ რომ შედარებით მაინც ახალი სამსახური ვართ. პირველი რასთანაც რაც ჩვენთვის ერთ-ერთ პრიორიტეტების რიგში ერთ-ერთ პირველ ადგილზე დგას არის ჩვენი ცნობადობის ამაღლება, იმიტომ რომ უფრო მეტმა ადამიანმა მიიღოს სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული უფასო იურიდიული დახმარება. სამწუხაროდ ჩვენი ცნობადობა ჯერჯერობით არ არის იმდენად მაღალი, რომ ყველა ადამიანს საჭიროების შემთხვევაში კონდეს ინფორმაცია ამ სამსახურის არსებობის შესახებ, ამიტომაც ჩვენ სხვადასხვა აქტივობების მეშვეობით, სხვადასხვა ღონისძიებების მეშვეობით ვცდილობთ, რომ მათ ხმა მივაწვდოთ, გავაგებიოთ ჩვენი არსებობის შესახებ, გავაგებიოთ იმის თაობაზე, რომ სახელმწიფო მათ ამ მომსახურებას და სერვისს სთავაზობს ყოველგვარი გადასახადის, ყოველგვარი თანხმობრივი თანამონაწილეობის გარეშე. ამას სხვადასხვა გზით ვცდილობთ, ხადია ეს არის თუნდაც გასვლითი კონსულტაციების სოფლებში ან სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, სადაც ადგილზე ვხვდებით მოსახლეობას და ადგილზეც უწევთ სამართლებრივ დახმარებას, ასევე ვტოვებთ ჩვენს ბროშურებს, ბუკლეტებს, რომლებიც ახაც გვაქვს წარმოდგენილი და ასევე ვტოვებთ ბანერს, სადაც მათ შეუძლიათ თავიანთი პრობლემები ჩამოწერონ და შემდეგ უკვე თვითმმართველობებს მერის წარმომადგენლები არიან სოფლებში და მათ შეუძლიათ ჩვენთან გადმოამისამართონ ეს ადამიანები ამ თვითონ დაგვიკავშირდნენ და ეს თანამშრომლობა ძალიან კარგად მოქმედებს. გარდა ამისა, ასევე ვზრუნავთ იმაზეც, რომ მომავალი თაობა, რომელიც მოდის, მათ ქონდეთ ის პრაქტიკული უნარჩვევები, იურისტებზე მაქვს მომავალ იურისტებზე ამ შემთხვევაში საუბარი, რომელიც მათ პრაქტიკული საქმიანობისას გამოადგებათ და აუცილებელია მათთვის. სწორედ ამიტომაც 2009 წლიდან გაგწერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიულ ფაკულტეტთან გვაქვს მემორანდუმი გაფორმებული, რომლის საფუძველზედაც ყოველწლიურად ჩვენთან გადიან იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტები სტაჟირებას ჩვენს იურიდიულ კლინიკაში, სადაც ჩვენი ადვოკატები მათ ასწავლიან საადვოკატო უნარჩვევებს, კონკრეტულ საგამოძიებო მოქმედებებში მონაწილეობის გზებს, ფორმებს, მტკიცებულებათა მოპოვებას და ასე შემდეგ. ერთი წუთით იმ უნარებს, რომლებიც დღესდღეობით უნივერსიტეტში არის სწავლება და საუნივერსიტეტო სწავლება არ არის საკმარის იმისათვის, რომ ადამიანმა პირდაპირ პრაქტიკული საქმიანობა დაიწყოს. ასევე 2018 წელს არის სიახლე ის, რომ ჩვენი მომსახურება გახდა კიდევ უფრო ვრცელი და ძალიან მოკლედ მინდა თუ დრო გვაქვს ჩვენი მომსახურებების შესახებ, რომ უთხრა იმ ადამიანებს, ვინც გვიყურებენ. პირველი ეს არის, როგორც ადრეც ვახსენე, იურიდიული კონსულტაცია, რომელიც ყველა ადამიანისთვის არის ხელმისაწვდომი და ყველა ადამიანს შეუძლია ისარგებლოს მიუხედავად მისი ქონებრივი ცენზისა და შემდეგ უშუალოდ იურიდიული დახმარება, სადაც უკვე შემოდის ქონებრივი ცენზი, ანუ იმისათვის, რომ პირმა სახელმწიფოს ხარჯზე უფასო იურიდიული დახმარებით ისარგებლოს, ის უნდა იყოს გადახდის უნარო. ეს გადახდის უნარობის წესი განსაზღვრულია მთავრობის დადგენილებით და გადახდის უნაროდ უფასო იურიდიული დახმარებით სარგებლობის მიზნებისათვის ითვლება ის პირი, რომლის სარეიტინგო ქულა, რომელიც რეგისტრირებულია სოციალურ დაუცველთა ბაზაში და რომლის სარეიტინგო ქულა ტოლიან ნაკლებია 70,000-ის, ხოლო განსაკუთრებულ შემთხვევებში, როგორც არის მაგალითად მრავალშვილიანი აფხაზეთი დაინძულებით გადაადგილებული და ასე შემდეგ 100,000 ქულამდეც შეიძლება გაიზარდოს ეს მაჩვენებელი. სისხლის სამართლის საქმეებს ჩვენი სამსახური სრულად ფარავს, ანუ ნებისმიერ სისხლის სამართლის საქმეზე ჩვენ არ გვაქვს რაიმე გამონაკლისი, რომელზეც უარს ვეუბნებით მოქალაქეებს. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის საქმეები, ისეთი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევებს, სადაც შეიძლება პირს სახდელის სახით პატიმრობა შეეფარდოს, აქაც შეუძლიათ მათ ისარგებლონ უფასო იურიდიული დახმარებით, თუ ისინი გადახდის უნაროვნი არიან. პატიმრობის კოდექსით გათვალისწინებული საკითხები, როდესაც ადამიანები არიან საჯელახსოვრების დაწესებულებაში და მათ შეიძლება იქ რაიმე გადაცდომას ან დარღვევას დაებოდეს საჯელახსოვრების ადმინისტრაცია, მათაც შეუძლიათ ისარგებლონ უფასო იურიდიული დახმარებით. 2015 წლიდან ამ ხელმისაწვდომი გახდა ჩვენი მომსახურება საოჯახო და სამემკვიდრეო და ასევე მხარდამჭერის მიღებად ცნობასთან დაკავშირებულ საქმეებზე, ასევე ქალთა მიმართ და ოჯახში დაავადების საქმეებზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ სამწუხაროდ, როგორც სხვა ქვეყნებში საქართველოში ძალიან ხშირად ხდება ეს ოჯახის დაავადება, ეს
დანაშაული და ვინაიდან ეს მაინც ჩაკეტილ წრეში ჩაკეტილ სოციუმში ხდება ადამიანებს უჭირდათ და უჭირთ დღესაც რომ ეს გამოიტანონ სააშკარაოზე და ჩართონ ის ადამიანები ვისაც შეუძლია ამ პრობლემის გადაჭრა. თუმცა მოგვართავენ ხოლმე ქალბატონები? კი, მოგვართავენ, საკმაოდ ხშირად მოგვართავენ ქალბატონები. ოჯახ ძალადობა კომპლექსური დანაშაულია თავისი არსით და არ არის იოლი რომ ესე მაინც და მაინც ფიზიკურ ცემასთან არ ასოცირდება ეს ოჯახ ძალადობა. შეიძლება იყოს ბევრი რამ, მაგალითად პირდაპირ არ არის ოჯახ ძალადობის დეფინიციაში, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც ადამიანები განქორწინდებიან და შვილები რჩება დედასთან და მამა არანაირად არ ღებულობს მონაწილეობას ამ შვილების აღზრდაში და თუნდაც იმ ალიმენტს, რასაც მინიმალურ ალიმენტს აკისრებს სასამართლო თუმცა შემოსავალი არ გააჩნია, იმის გადახდასაც ისინი სისტემატურად არიდებენ თავს და არ იხდიან ამ თანხებს. ესეც პრობლემა არის, იმიტომ რომ ამ ქალებს ხშირად იმ ბავშვების პატარა ასაკის გამო არ აქვთ იმის საშუალება, რომ თვითონ იმუშაონ, თვითონ გონდეთ თავიანთი შემოსავალი და ხშირად ეს ალიმენტის თანხა შეიძლება იყოს მათი ერთადერთი შემოსავალი და ერთადერთი სარჩო იმ ბავშვისა, თუმცა სამწუხაროდ ეს საკითხი გაასღის წესრიგში და ესე მარტივად არ გადაიჭრება. 2018 წლიდან იურიდიული დახმარების სახებ კანონში განხორციელებული ცვლილებების საფუძველზე ჩვენ ოჯახის ძალადობის და ქალთან მიერ და ოჯახის ძალადობის მსხვერპლ ქალებს ვემსახურებთ ზემოთ გადახდის უნარობა ვახსენე, მაგრამ 2018 წელს განხორციელებული ცვლილებების საფუძველზე ჩვენ ვემსახურებით მიუხედავად მათი გადახდის უნარობისა, იქნება ის სოციალური დაუცველი თუ არ იქნება, ნებისმიერ ესეთ საქმეზე მათ გაეწევათ მომსახურება. მათ ასევე გაეწევათ მომსახურება არა მარტო ოჯახის ძალადობის საქმეებზე, ამ მსხვერპლებს ოჯახის ძალადობის მოდით მარტო ქალებს ნუ ვიტყვით, იმიტომ რომ მამაკაცებიც არიან ხოლმე მსხვერპლები ოჯახის ძალადობის მსხვერპლებს გაეწევათ უფასო იურიდიული დახმარება იმ საკითხებზეც, რომელიც ჩვენი ზოგადად ჩვენს მომსახურებას ითვალისწინებს და შედის ჩვენი მომსახურების სფეროში. 2018 წლიდან ასევე უფასო იურიდიული დახმარება გახდა ხელმისაწვდომი უძრავ ნივთთან დაკავშირებულ საკითხებზე, ანუ ეს იქნება მაგალითად იპოთეკარები, ახ ძალიან ესეთი გახმაურებული, ანგაჟირებული თემა არის ჩვენ საზოგადოებაში და ესეთ დავებზე შეგვიძლია ჩვენ გავუწიოთ უფასო იურიდიული დახმარება, ოღონდ აქ ცხადია ისევ გადახდის უნარობის კრიტერიუმის გათვალისწინებით, საჯარო სამსახურის შესახებ და შრომის კოდექსიდან გამომდინარე დავები, ეს არის მაგალითად სამსახურიდან უკანონოდ განთავისუფლებაზე, შრომითი ხელშეკრულება, კომპენსაცია და ამ შემდეგ ესეთი ტიპის დავებზე შეუძლიათ ადამიანებს მოგვმართონ. კიდევ ერთი რამ მინდა განმარტო და დავამატო ამ მომსახურებასთან დაკავშირებით, ეს არის იურიდიული დახმარების სამსახურის დირექტორის საგამონაკლისო წესი, ესე რომ ვთქვათ, ეს გულისხმობს იმას, რომ რამოდენიმეჯერ იქნა ახსენები გადახდის უნარობა. იდეალური ცხადია, არც ჩვენთან და არც ზოგადად სამყაროში და მსოფლიოში არაფერი არ არის და ცხადია ეს სოციალურ დაუცველ ბაზასაც არ არის გამორიცხული გარკვეული ხარვეზი გააჩნდეს, ადამიანს მართლა არ ქონდეს არანაირი შესაძლებლობა, რომ ადვოკატი დაიქირავოს ან თვითონ დაიცვას საკუთარი ინტერესები, მაგრამ არ იყოს იმ სოციალურ ბაზაშიც რეგისტრირებული. სწორედ ასეთ შემთხვევებისათვის იურიდიული დახმარების საბჭოს აქვს დადგენილი დამატებით კრიტერიუმები და თუ ადამიანი რამ კრიტერიუმში ჯდება, იურიდიული დახმარების სამსახურის დირექტორს შეუძლია საგამონაკლისო წესით მიიღოს გადაწყვეტილება და ამ ადამიანს დაუნიშნოს ადვოკატი და მიუხედავად იმისა, რომ ის არ ითვლება გადახდის უნაროდ ოფიციალურად, მას მაინც შეიძლება რომ ისარგებლოს უფასო იურიდიული დახმარებით. ძალიან საინტერესოა და ვიდრე დაგემშვიდობებით, რიგითი მოქალაქეები, ჩემი ძვირფასი ტელემაყურებლები, ვინც ახლა გვიყურებს, ვინც ჩანაწერს ნახავს სოციალურ ქსელში, სად უნდა გიპოვონ, სად უნდა მოგმართონ, რაიმე ინფორმაცია მივაწოდოთ აი ამ შესახებ, თუ შეიძლება, დარწმუნებულად ბევრს დააინტერესებს. ჩვენი ქუთაისში ჩვენი ოფისი მდებარეობს ყოფილი იუსტიციის სახლის შენობაში, სადგურის მოედანი 3 არის, ესეთი ოფიციალური მისამართი, უფრო ასახდელად და ქუთაისელებმა უფრო კარგად იციან, ესე რომ ბალახნის რკინიგზის სადგურთან მდებარეობს ყოფილი იუსტიციის სახლის შენობა და იქ არის მე-4 სართულზე ჩვენი ოფისი განთავსებული, მუშაობთ ყოველ სამუშაო დღეს დილის 10 საათიდან საღამოს 6 საათამდე, თუმცა როცა სისხლის ამალი საქმეებია, ადვოკატებს ზოგადად არანორმირებული დღეები აქვს და თუ ადამიანი ახლა საღამოს 7 საათზე დააკავეს, დილის 10 საათამდე ის ვერ მოიცდის, ამიტომ ხო ესეთი გადაუდებელი მომსახურებაც გვაქვს, ხადია, როცა ვიგებთ ამის სახებ, ჩვენ არ ველოდებით ამ სამუშაო საათებს და ამ დროსაც შეგვიძლია რომ ჩავერთოთ საქმეში და დავეხმაროთ მათ. და ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ განმარტოთ, რომ არის სრულად უსასყიდლო. დიახ, ეს ყველაფერი არის სრულად უსასყიდლო, უფასო არ არის ზოგიერთი სახელმწიფო სერვისი არის, სადაც ადამიანები თანხას იხდიან, ეს არ არის ესეთი სერვისი, ეს არის სრულად უსასყიდლო, სრულად უფასო და სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული სამსახური, რომელიც ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ კეთილ საქმეს. მოდი ესე ვთქვათ. დიახ, რომელიც ემსახურება ადამიანის უფლებების დაცვას, დიახ.
ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს დაეხმარებით შეძლებს, თუმცა აქვე ვისურვოთ, რომ ნებისმიერი ადამიანის უფლების დარღვევის რაოდენობა იყოს შემცირებული და კიდევ ერთხელ გეტყვით უფროსო ტელემაყურებლებო, რომ დღეს გადაცემის სტუმარი ბატონი გელა სიორდია იურიდიული დახმარების სამსახურის ქუთაისის ბიუროს უფროსი გახდათ სტუმარი, რომელსაც უნდა დავემშვიდობოთ. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია მიიღეთ აი ამ სერვისების შესახებ, რომელსაც ეს კეთილი ადამიანები გთავაზობენ, შეგიძლიათ მიმართოთ საჭიროებისამებრ, ისინი აუცილებლად მაქსიმალურს გააკეთებენ, რომ თქვენი პრობლემები მოაგვარონ. 14 საათი 3 წუთი კი შესრულდა ამასობაში სრულიად საქართველოში, რაც იმას ნიშნავს, რომ გადაცემა ლოგიკური დასასრულისკენ მიემართა და ფაქტიურად უკვე დასრულდა. ძალიან დიდი მადლობა და გადაგიხადოთ, რომ გიყურებდით, იღბლიან წარმატებულ პოზიტივებით ახსოვსეთ დღეს გისურვებთ და ხვალამდე დაგემშვიდობებით ნახვამდის.